ისეთი სახელმწიფო, როგორიც გვიოცნებია და ჩვენ წელს საქართველოსი ყველა მიცით 300,000 კაცი შეიგრება. ახლა მაგით დაწყებული, ბიზნეს გვერდი და კოალიციაში შემავალი პარტია დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება, კოალიცია და ის ოპოზიციური ძალები, რომელიც ბიზნა ივანიშვილმა შეკრა ერთი მუშტივით საპარლამენტო არჩევნებში მოიყვანს ხალხის თქვენ უმრავლესობას პარლამენტში. ეს ნიშნავს იმას, ხალხის უმრავლესობა ნიშნავს იმას, რომ უკვე ყველა თეთრი, ყველა ლარი, რომელიც ჩვენს ბიუჯეტშია, დაიხარჯება ყაირათიანად, დაიხარჯება პასუხისმგებლობით.